ყველას მოგესალმებით, მეგობრებო და გავაგრძელოთ ის საუბრები, რომელზეც ჩვენ საუბრობდით ხოლმე ხილება, რასაც ქვია. რასაც ქვია ხილება, ესე იგი, ხო? მე აღარ დავიწყებ იმაზე საუბარს, აღდგომაზე საუბარს, ეს თქვენთვის ძალიან ადრეა და ამ თემებზე მართლა აღარ შეგაწუხებთ, მაგრამ მე ხილებას არ შევეშვები იმ წითელქუდიანების ხილებას, რომლებიც ამ ქვეყანას დედას უტირებენ, დედას სტირობენ და უფრო ცუდად რო ვთქვათ, დედას უტნავენ. ეხლა ვიღაცა მანანა გამოლევებული ტიპი, ხო? მეუბნება, რომ რა ქარეგმებით ლაპარაკობ, ის გულისხმობ, აშკარად გინდა თქვა, მაგრამ ჩვენ გვაგდებს საგონებელში, ჩვენი პატრიარქი ღმერთმა კარგად გვიმყოფოს. წითელქუდაში ვის გულისხმობ, არ გაბედო და არ გაიფიქრო ჩვენს უწმინდესი და რაიმე ცუდი უფალი არ გაპატიებს და არც ქართველი საღად მოაზროვნე ხალხი. და მე მივწერე, რომ წითელქუდი ახურავს შენს პატრიარქს და დედას გი ყველაზე შებრმავთ, ხო რა? დედას გი ნავთ ყველას შებრმავთ. ეხლა სპეციალურად ლაპარაკობ ეს, იმიტომ რომ YouTube-ი დამბლოკავს, რომ გაიგოს ცუდი სიტყვები. ამიტომ 100-ს ვაკლებ ხოლმე. ეხლა რა ხე? ქალბატონო, ბრმავ. ვიღაცა ხარ, მანანა ხარ თუ ბრმანანა ხარ, ხო? აი, დაგიფოსტავ შენს წითელქუდიანს, ყბამოღრეცილს. აი ეს ყბამოღრეცილი წითელქუდიანი არის შენი დედის მტვნელი და აი ნახეთ როგორ ეტყობა კიდეც ტუჩზე. გადმოგდებული აქვს ისე, რომ ვერც კი კუმავს მის პირს. აი ამ პირში რამდენი სტაფილოს წვენიც შესულა, ხო? იმდენი სტაფილოს წვენი ამოუვიდეს ცხვირში ამ ტიპს რა. რამდენიც მაგან საქართველოს ცუდი გაუკეთა და რამდენიც მაგან საქართველოს ძალიან ცუდი გაუკეთა, იმდენი სტაფილოს წვენი ამოუვიდეს ცხვირში. ამ პირიდან გადმოუვიდეს თუ უნდა, გესმის? და მე არ შევეშვები აი ამ წითელქუდას ხილებას. იმიტომ რომ ეს წითელქუდა არის, რომ გაანადგურა საქართველო და ეს წითელქუდა არის, რომ დედა მოგიყნათ რა. მართლა გეუბნებით და თქვენ თუ გინდათ მაპატიეთ, თუ გინდათ არ მაპატიეთ, ის რომ მე საქართველოს ვიცავ და თქვენი დედის მტყნელს ვამხელ. ასე რომ თქვენ თუ გინდათ იყოთ დედის ტყვაში, მაშინ შეგიძლიათ იყოთ, მაგრამ მე თავი გამანებეთ რა. მე ვამხელ იმას, ვისაც ვხედავ, რომ დედას უთირებს საქართველოს. ამიტომ არავის არ გაპატიებთ, არავის არ გაპატიებ და ყველა დაწყევლილი ხართ, ვინც აი ამ წყევარ კაც, აი ამ წყეულ კაც, რომელიც არის ქრისტეს დიდი მტერი, რომელიც პირდაპირ კონკურენცია გაუმართა ქრისტეს და უწმინდესი და უნეტარესი დაირქვა და თუ ვერ ხვდებით თქვენ რას ნიშნავს უწმინდესი და უნეტარესობა, ეს არის ზუსტად ის, რომ ქრისტეს ტიტულია უწმინდესი და უნეტარესი და მი თვითონ მიიწება შე დებილო ბრმანანავ შენ. ბიჭო, ვინ ხართ ესე დაკლევებული ხალხი რა? არ მაინტერესებს ახლა დამბლოკავს თუ არა YouTube-ი, მართლა არ მაინტერესებს რა. აი ამ გამოკლევებულ ადამიანს რომ პირზე არ ეტყობა, რომ გამოკლევებულია ეს კაცი და თავის დროზევე, როცა ვერაფერს ვერ აკეთებდა საქართველოსთვის, როცა პირი სამოძრავებდა და ენისტრიალი შეეძლო, რო ვერაფერს ვერ აკეთებდა გარდა საქართველოს დედის ტირებისა, ხო? ეხლა დადექითე, თქვენ უწოდებთ ამას უწმინეს და უნეტარეს და თქვენ უწოდებთ ვერავინ არ გაპატიებს, არავინ არ მაპატიებს, კი არა, ყბას ამოგინაყა, ვიცოდე რა, არ გადამეყარო სადმე რა, ვიღაცა ბრმანანა ხარ რა. სულ არ მაინტერესებს თქვენი პატრიარქი, რომელიც არის მართლა წითელქუდა და ესე იგი ყველაზე დიდი სატანისტი, ყველაზე დიდი სატანისტი მსოფლიოში რა. და შენ თუ არ გინდა რომ დაიჯერო ეგრია, ხო? აგერ გითხარი რომ ბეთანიის ეკლესიაზე, რომელი ხატიც მის დაქვემდებარების ქვეშ არის, ეს ბეთანიის ეკლესია არის ილია მეორის ეპარქიის ქვეშ. ყველა ეკლესია, მაგრამ განსაკუთრებით მცხეთა თბილისის.
ხო და აი სწორედ ამ ეკლესიის ფრესკებს რო დედას უთხნავს, ხო? აი ამ წითელ ქუდას, ამ ხელკიარად კისერს წავაცლი. მაგას კუბოში ჩავდებ მაგ ტრაციანს მაგას. დედის მთხოვნელია მეთქი თქვენი თქო, გესმით? არ გესმით? და თუ არ გესმით, დედაც მოგთხოვნიათ რა მართლა. ბიჭო, ვინ არიან ეს გამოყლევებულები ჩემი? ვინ არიან? აი, უბრალოდ ისეთ მდგომარეობამდე მიყავართ. არ ვიცი რა. აი, თქვენაირი ბნელი ხალხი, თქვენაირი ბნელი ხალხი ზუსტად აი ესეთ წითელქუდიანებმა უნდა ტყნაან რა უკაცრავად. რატო უკაცრავად რა? ამაზე ცუდი არ ხდება საქართველოში? რაღაც სიტყვა თქვი ცუდი? სიტყვა არაფერს არ ნიშნავს იმასთან შედარებით, რაც საქართველოში დღეს ხდება რა. პირდაპირ გამხელთ რა, დედის წნამი მიმდინარეობს მეთქი საქართველოში და თქვენ თუ არ გინდათ დაჯერება და ვერ ხედავთ ამას, აი ხლა ეგ მადარდეთ კიდე და ვინც მე განმიკითხავს, ღმერთმა მიწაში ჩადოს ის რა. ბიჭო, ვინ არიან ეს გამობნელდილები, გამოყლევებული ხალხი მართლა? როგორ დაგაყლევეს მართლა ყველა რა? აი ხა ვისაც არ გაინტერესებს და არ მოგწონთ ეს ჩემი სიტყვები, სულ არ მაინტერესებს მოგწონთ თუ არ მოგწონთ რა. მე გეუბნებით სრულ სიმართლეს. სრულ სიმართლეს და სრული სიმართლის მოსმენა ძალიან რთულია ხოლმე რა. აი ამ პირჩამოვარდნილმა, ყურებ გადმოგდებულმა და უკაცრავად და ერთი სიტყვით აი ამ ტრაციანმა კაცმა რაც საქართველოს გაუკეთა ამ დღეებში უკან დაუტრიალეს და პირდაპირ ყელი გამოხადოს რა. აი როგორ მინდა, იცი? იცი როგორ მინდა? ამ ტრაციანმა კაცმა კიდე რომ ტრაციანია და ვერ ეშვება თავის პოსტებს და თავის ტიტულს. რა უწმინდესი და უნეტარესი ეს არის? ტრაცი გაზდის ხალხო, ტრაცი. თავი აქვს ფეხებში ჩამძრალი, მსოკოიან ფეხებში და ხელებზე სოკოები აქვს გამოსული. წითელქუდა სოკო არის ეს, ვინ არის ეს? ვინ მოვიდა ესეთ კიბო? აეკიდა საქართველოს რა. პირდაპირ საქართველოს დააჯდა იმისავით რა, რა ქვია მაგას, სიმსივნესავით დააჯდა და წოვს და წოვს საქართველოს სისხლს რა. და ისინი წუწმინდისი და უნეტარესი, ესენი არიან ალბათ ის უჯრედები, ის ბრმა უჯრედები, რომლებიც ნახევრად აზროვნებენ. აი ესეთი, ვინც ამას უწმინდეს და უნეტარეს უწოდებს, აი საქართველოს გამანადგურებას, ვინც უწმინდეს და უნეტარეს უწოდებს, წითელქუდა კი არის საქართველოს მოღალატია და ღმერთმა გააქროს ყველა რა. ფუი შენს პატრონს საწყალო, ვინც ამას უწმინდეს და უნიტარეს უწოდებს, ტუჩი გადმოგდებულს და ტუჩი გადმოგდებულს და ძლივს მოკანკალეს და არ ვიცი, ალბათ ყარს მაგას უარულიდნენ, აყროლდებოდა თავის ტრაცში და თავის ფსელში. რანაირი უწმინდესი და უნეტარესი, ამას რომ არ ყავდეს ის თავის მონები, იცოდეთ რომ ეს არის აყროლებული კაცი რა. თავის თავს თვითონ ვერ უვლის, აყროლებულია უკვე, აყროლებული, სიცოცხლეში აყროლებული და დამუნჯებული და დადამბლავებული. იცი რა, წმინდანების გარშევა როგორ მიმდინარეობს ხოლმე, იცი? როგორ გამოვიცნობთ წმინდანია თუ არა ადამიანი, იცით? როდესაც გარდაიცვლება მის გარდაცვალების დროს, როგორ გარდაიცვლება იმას უკვირდებიან ხოლმე. და ამის გარდაცვალება კი არა სიცოცხლეშივე და ზეზეულად ძლივს დადის და დაიყრანჭა და დაიფოფხა და ფუ რას გავს. გესმით? რა თუნდა ამას გარდაცვალების ნახვა სიცოცხლეშივე არ გავს, რა სატანაც არის? დედა მოტყუნულები ესენი, ვინ არიან? ვინ შემოესივნენ საქართველოს რა? ვინ ხართ? ვინ? ხალხო, გადით, წადით აქედან რა. რო გაგვაგდეთ ჩვენ და გაგყვარეთ საქართველოდან, ნახევარი საქართველო კი არა და ნახევარზე მეტი საქართველო წასულია. და შენ მეუბნები, არავინ არ გაპატიებს უწმინდესის და უნეტარესის განკითხვას, არავინ არ გაპატიებს. შენი
შენი უპატიებელი მე რამჭირ შედებილო შენ და ვინც პატრიარქს დაიცავს რა ყველანი ხართ გამოყლებული მაგას გეუბნებით რა დაბნელებული ჩემი ძმის შათვლით და ყველა იმ ადამიანის შათვლით ვინც პატრიარქს დაიცავს ვინც აი ამ დამპალკაც დაიცავს აკროლებულს დამპალს სოკოიანს და რა ვიცი მე კიდე რა აქვს მაგას შინაგანად ადამიანის ქართველი ადამიანების ლოცვის ხარჯზე და პატარა ახალშობილების ნათლობის ხარჯზე ეგ ადამიანი სოცხობს საქართველოს რო უნდა ხმარდებოდეს ეს რესურსი ეს ენერგია მისთვის მაგის სიცოცხლის შენარჩუნებას მაგის დედავატირე და ვერ გაიგეთ მეთქი რა რა ხართ ესეთი დადებილებულები და დაყლავებული ხალხი გამაგებინეთ ერთი რა მაგრამ ღირსები ხართ რა უფრო მეც იმსახურებთ აი თქვენ ვინც ვერ ხედავდა ბრმები ხართ ხო ესეთ წითელქუდიანებს კი არა ამ წითელქუდიანების მონებს რომელსაც ასევე წითელქუდები აღუ წითელი ქუდები ახურავს იმის შესაჭმელი ხართ რა აი თუ არა ხართ შესაჭმელი მაგასაც ნახავთ თუ არ შეჭმარათ უნდათ პირდაპირ ზეზეულად გჭამენ ბიჭო ყოველი მეორე ქართველი რომ დაიმონეს და ეპისკოპოსისთვის ალოცინებენ ყოველდღიურად. აი ეს საქართველოს რესურს, საქართველოს ადამიანების ენერგიას, რომ საქართველოს უნდა ხმარდებოდეს, აი ამ დამპალ სატანას მისდის. ხო და მანა ნახარ თუ ბრმანა ნახარ, ხო? ამას არამატვირთინებს ახლა ვიდეო, ნამდვილად ვიცი რა. აი ნამდვილად ვიცი ამას წამიშლის და ნერვებზე მომშლის კიდე YouTube-ი რა. მაგრამ აი გადაეცით მანანასნაირებს რა. ამ დამპალი კაცის შნირებს და ტრაქში შემძრალ ხალხს, ხო? გადაეცით აი ეს ვიდეო რა. გაუზიარეთ ყველას რა. და ვისაც გეშინიათ იმის რომ სატანას შეებრძოლოთ, აი თქვენ ვაფშე არ მაინტერესებთ რა მოგივათ რა. ვინ სატანას ვერ შეებრძოლება და ვინ სატანას უწმინდეს და უნეტარეს უწოდებს, ხო? იმის დედაც მოვტყან რა. დეგენერატები ესენი. მე ქარაგმებით ლეპერგ, როდის იყო მე ქარაგმებით ლაპარაკობ, პირდაპირ გეუბნები შე დედა მოტყნულო შენ. ვის გულის ხმოჭკრით გინდა თქვა, მაგრამ ჩვენ გვაგდები საგონებელში. შე დებილო, სად შეგიძლია შენ გონივრული აზროვნება, ან საგონებელში ჩავარდნა, სად შეგიძლია ეგ რო შეგეძოს, მაგას კი არ იტყოდი. ჩვენი პატრიარქი ღმერთმა კარგად გვიმყოფოს, კარგად კი არა, ეგ გამოყლევებული ღმერთმა მალე მოაშორეს ამ დედამიწას რა. ფუფ. მეზიზღება უკვე ამ ასეთი ხალხის გაგონება რა, აი ამო მიხვედი წყელში კი არა, ცხვირში კი არა, თავში კი არა, ვაფშე სად ხართ, აზი არ ხართ რა. ვინც პატრიარქი გაამართლოს. ცეცხლში დაიწובה იცოდე რა. გეუბნებით და გაფრთხილებთ ამას რა. ვინც ეს წითელ ქუდას უწმინდეს და უნეტარესი უწოდოს. ღმერთი გაფრთხილებთ იცოდე რა. მოიცა როგორ იყო? ჩემი ძმა მიყვებოდა. გაბრიელმა თქვაო, გაბრიელმაო, მოიცა ერთი წუთი ეს მზე კიდე როგორ. გაბრიელმაო თქვაო. რომ ზვიად გამსახურდიაო, მამას შეებრძოლაო და ერთ წვეში ტყვიას დაადებენ მაგას შუბჩიო და ეგრეც მოხდაო. დედა მოტყნულობა თქვენ ყველანო რა და მე რომ მოხდა ეგრე მაგარი იყო, თქვენ დებილებო თქვენ. ქვეყნის გამყიდველს ამხელდა. ჯერ ეგეთიც მე არ ამგონია რომ ბერ გაბრიელს ეგეთი რაღაც ეთქვა, მაგრამ სავარაუდოდ მაგათმა მოკლეს ზვიადი. ვინ არიან? აუ დედასპიცა ვარ, აი ესეთი მდგომარეობა, როგორც ახლა ჩემი გამოწეულია, მე კი არა, ვისი გამოწეულია საქართველოს მოღალატეების, ხო? საქართველოს მოღალატეების. ვინ არია საქართველოს მოღალატეები? აი ეს თუ ვერ გაიგეთ. ჰუ. ერთი წუთით ახლა ვეკეთებით.
საქართველოს მოღალატები არიან ისინი, ვინც მკვლელებს უწოდებს წმინდანებს. ინკლუზიურად ვინც თამარ მეფეს წმინდანი უწოდა და ვინც დავით აღმაშენებელი წმინდანი უწოდა, საქართველოს მოღალატია იცოდეთ რა. იმიტომ რომ თამარ მეფეც და დავით აღმაშენებელიც იყვნენ მკვლელები რო იცოდეთ რა. მთელი ჯარებია მაგათი ბრძანებით მოკლული. სუ ყველა მეფე წმინდანი ვინც გვიწოდეს ხო ისინი არიან მკვლელები და არასდროს არ ყოფილან ისინი წმინდანები. წმინდანი არის ის ვინც ქრისტეს დაემსგავსება. وين دائمس غاوسا كريستس ابا რომელი ჩვენი მეფე دائمس غاوسا كريستس გამაგებინეთ ერთი რა ყველა ის ადამიანი ვინც كريستس გავს სხვას კი არ კლავს თვითონ კვდება სხვისთვის ხოდა სწორედ ეგენი არიან საქართველოს მოღალატეები სწორედ მაგიტომ არის საქართველო ამ დღეში როგორ დღეშიც არის რა და სუ ფეხზე მკიდია საქართველო როგორ დღეშია რა. აი როგორ ფეხზე მკიდია, იცი? ფეხზე კი არა, ფეხებზე მკიდია უკვე რა. საქართველო როგორ დღეშია? ხა მე ვინაღლო მაგაზე რა საქართველო როგორ დღეშია და ილია მეორე სტრაქს უწმინდავდნენ თავისი მონები, ხო? იწვეს იქ კოშკებში და ოქროებში და მე ვნაღლობდე საქართველო როგორ უნდა იყოს? დედა მოტყნულება სუ ყველა რა. ვინ საქართველოს სათავეში ხართ? და ის ხალხი ვინც კიდე თქვენ გიძურებათ ტრაქში არ შემეცით დედაატირებულებო წავედი ახლა მე რა სანამ კიდე ნეროზე მოვიშლები უარესად რა